მოგესალმებით TIAGE-ის მწერალოდია იოსელიანი შვილიშვილი ოდია იოსელიანი და მისი მეუღლე ნუცაც ისკარიშვილი მშობლები გახდნენ უთუოდ გული მოუვიდა რატომ მიარვარო და 50 წლის შემდეგ ამ ქვეყნად ისევ გაჩნდა დაჩი პატარა იოსელიანის დედა გავხდი, როცა კარგად გავიაზრებ, მერე უფრო მეც მოგიყვებით, ახლა მხოლოდ ის ვიცი, რომ პირადი ზღაპრის გმირი მყავს, წერდა ნუცა სოციალურ ქსელში. ცოტა ხნის წინ კი პატარა დაჩის ნათლობა გაიმართა, ფოტოები ოჯახის ახლობლებმა სოციალურ ქსელში გააზიარეს, როგორც ცნობილია ნუცამ, წყალში იმშობიარა. Is გამომწარებს პირდება რომ საკუთარ გამოცდილებას აუცილებლად გაუზიარებს დღეისათვის სულ ეს იყო გამოიწერეთ არხილათ არ გამოტოვოთ მომდევნო ვიდეოები და ლაიქეთ და გააზიარეთ